საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 22, 166, 173, 232, 266, 268, 271, 272, 279 მუხლებით და დაადგინა. შეწყდეს ალექსანდრე ქეშელაშვილის მიმართ საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 166 მუხლის პირველი ნაწილის საფუძველზე დაწყებული ადმინისტრაციული სამართალდარღვევის საქმის წარმოება. ალექსანდრე ქეშელაშვილი ცნობილი იქნა სამართალდამღვევად საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 173 მუხლის პირველი ნაწილით, ამავე კოდექსის 22 მუხლის საფუძველზე გათავისუფლდეს ადმინისტრაციული პასუხისმგებლობისაგან და გამოაცხადოს სიტყვიერი შენიშვნა. დადგენილების ასლი გადაეცეს სამართალდამღვევს და სამართალდარღვევის ჰუქმის შემდგენს. დადგენილება შეიძლება გასაჩივრდეს მხარეთათვის ჩაბარებიდან 10 დღის ვადაში თბილისის სააპელაციო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა პალატაში, მისამართი თბილისი, გრიგოლ რობაქიძე 7 8, თბილისის საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიის მეშვეობით. მისამართი თბილისი, დავით აღვნიშანილის ხეივანი ნომერი 64, სიდონა დასრულებულია.